ზაროვა ბიჭებს მიაო ვიდეოში გასწავლით იფის შეცვლას. იფის შესაცვლელი პროგრამა დია ჩვენ საიტზე. აი. შევდივართ ხაჭკებში და ჩეთებში. შემდეგ სამ ხაჭკ. და აი იფის შესაცვლელი ჰაკი. ესე იგი, ანუ პაროლი ადია და განაყრეკ. ესე იგი, ამას მოვაკოპირებთ გადმოსაწერად. კოპირ. დონაც რომ მივცემთ, აი აქ ჩავსვავთ. და გადმოწერს. შემდეგ დავაინსტალირებთ დესკტოპზე და შემდეგ გამოიტანს აი ესეთ ფანჯარას, აი. აი, უყურეთ, გამწვანდა. ეს იმას ნიშნავს, რომ იფი შეიცვალა. იგივე იფზე დასაბრუნებლად მაუსის მარჯვენა ღილაკს დავაჭერთ და აი off-ს მივცემთ. აი, უკვე იგივე იფზე ვართ. სულ ეს იყო.